მოგესალმა ბიტკოგა TV-ზე. სამი ზოდიაქოს ნიშანი, რომლებსაც ყველაზე მეტად უჭირთ საკუთარი თავის შეყვარება. მაშასე ქალწული. ცნობილია, რომ ქალწულები სხვების მიმართ კრიტიკულები არიან, მაგრამ ისინი კიდევ უფრო მეტ საკუთარი თავისგან მოითხოვენ. ისინი თავს მაღალ სტანდარტებს უწესებენ, რაც ხშირ შემთხვევაში არარეალურია. თხისრქა. ქალწულების მსგავსად თხისრქებსაც მოსწონთ გარეს სამყაროზე კონტროლი. ისინი ძალიან გულმოდგინე და შრომის მოყვარენი არიან, მაგრამ ხშირად ცდებიან თავიანთ საზღვრებს. ისინი როგორც წესი საკუთარი თავის ღირებულებას ცხოვრების ყველა სფეროში მიღწეულ წარმატებას უთანაბრებენ. ასე რომ თუ ერთ სფეროში მაინც ვერ მიაღწიეს წარმატებას, უჭირთ საკუთარი თავის პოზიტიურად შეფასება. მორიელი. მორიელებს სერიოზული ნდობის პრობლემები აქვთ, მიუხედავად იმისა, რომ მათი აზრით მხოლოდ საკუთარ თავზე დამოკიდებულება და ნდობაა ერთადერთი სწორი გამოსავალი. სხვებისადმი მათი ნაკლებობა გამოხატავს საკუთარი თავის მიმართ ნდობის ნაკლებობას. ისინი პასუხისმგებლობას სხვებს აკისრებენ, როდესაც სასურველ შედეგს ვერ აღწევენ, მაგრამ ფარულად აინტერესებს თავად ხომ არ არიან დამნაშავეები. ისინი სხვებისათვის ძალიან სანდო და მყარი ადამიანები არიან, მაგრამ იშვიათად ემეგობრებიან საკუთარ თავს. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა TV, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. მოიწონეთ და გააზიარეთ.